Kuta is a national bimartavan, is Ganshadeba Regisor Map at Amiloravam Gushingaketa, Dasaheshetsul National Bat Patriotalian Sida Sahela, Milorava's Ganshadebas Dresacrebulus Praxia Patriotalian Sitamjdomare, Kahadem Sitorizemu Pasuha, Nemsit Resist Kmit Patriotalian Shiram Denime Political Parties, Opilits Erebiarian Gaertianebuli, Daradgan Mat Umraleso Bakt, Gadatskot Elebis Mirebashi Garko Ulits Ulits Mutsuit, Racheba Milorava's Kulturi Samsakuri Suprosad Ardanishunis Pact. Nemsitualizi atskhadebstrom esakitxi mat kompetentsiashi ar shedis. Udides pativsem titon pirovnebas pata miloravas me magastan urtiertobashi aranai problema ar khonia. Rat sheekheba khalakis martvas ratkomonda dave davazusteb amas ro sori zana batoma patam ro chven umralesobit avart patriotalians zarmodgenili sakrebuloshi ratkomonda gadatsqotilebas chven garkvel gadatsqotilebas ghebulot sakrebuloshi ratkomonda sva partiebtan da sva fraktsiebtan shetakhmebit ziritadi mains gadatsqotilebis upleba chven Patriotalliances, Rache Heba, Tavatimas Rom, Sitwa, Gadmonash, the Sheleba, Ukerhuli, Koschen, Kibaton, Gartet, we have it, Natsol Mozroshi, Echlagahlava, Patriotalliansi, Kibaton, Magitelmasazoga, the Mansis, Patriotallians, Aramato, National Biarian, Patriotallians, Ariana, get a Christian Democrat, Tavisabot, Katsavianabuli, Tavispal Deputate, Santebuda Sacreboshi, Mahami Arvici, Pata Milorava, two Dauch at Ardainish, Sadme, the Culturis Samsakuri Supersatundo, the Magazanish, the Miamazer get it, the Rache, Heba, Danish, Chenamas, Gangargavi, Tamas Gangargaus, Kalakis Meri, Gangargaus, Shesamamisivice Meri, Aserom, Chen Magas, Danish, and the Gauchi, the Arapesh Russia Award. Temperatures mate bastan ertad mtsave infektsiuri daavadebebis gavrtselebis riski izrdeba. Ramdenime dghis tsin samtradiashi jilexis shemtkhova dafiksirda. 54 tslis mamakatsi dasavlet sakartvelos infektsiur daavadebata tsentrshi jilexis diagnozit muatavses. Adamiani tsimbiris tsqlulit tskhovelebtan kontaktita da daavadebuli tskhovelis khortsis sakvebat gamoqenebit shesatsloa dainfitsirdes. Stored amitom khorts produktebis shezenisas didi mnishnoloba enicheba aris tu ara bakteriologiura chemotsmebuli. Ovel დილით 7 საათზე იღება ლაბორატორია ბაზართან ერთად. Ხორცი შემოდის ახალი დაგლული ხორცი, საქონლის ხორცი შემოდის სასაკლაოებზე დაგლული, თავისი თანხლების საბუთით, რასაც ფორმა 2 ქვია. Იმის შემდეგ ხდება გამოკვლევა. Თუ კი საეჭოს ნახავთ რამეს, მაშინ ბაქტერიოსკოპიულ გამოკვლევას ვაკეთებთ და გამოვთიშავთ ისეთ მწვავე ინფექციურ დაავადებებს, როგორიცაა ჯილეხი. Rogorica M-kari, და სხვა. Ასეთი დაავადებების აღმოჩენის შემთხვევაში, ხორცი არავითარ შემთხვევაში სარეალიზაციოდ არ წავა. Მოსახლეობის უმეტესი ნაწილი შემოწმებული ხორცისა და ხორცპროდუქტების შეძენას ბაზარში ამჯობინებს. Მე ბაზარში მირჩენია ყიდვა, რადგან ვიცი, რომ დაცული ვიქნები, პატარა ბავშვიანი ვარ, სახში შვილიშვილები მყავს და ხშირად მე საჭიროება ხორცი, რა თქმა უნდა, და მირჩენია, რომ ბაზარში ვიყიდო, იმიტომ რომ დაცული ვარ, ვიცი, რომ შემოწმებული იქნება, ვიცი. Ხორცის მსგავსად ჯილეხის გადადების საფრთხე რძის პროდუქტებისგანაც არსებობს და მათი არალეგალურ ადგილებზე შეძენა დაუშვებელია. Ყოველ დღე მოწმდება ყველი. თითქმის დღეში ორჯერ. Დილას და მერე შუა დღეზე შემოწმს. Კიდევ და მოწმდება ორჯერ დღეში. Საშიშურება. Არაფერი, ჩვენთან ჩვენობი ხი არაფერი. Არანაირი. Არაფერი ყველა თითქმის შემოწმებები შენახული გვა. Გარეთ რო არის ბევრი მოდის რო წითელი შეხვდა ყველი გარეთ ვაჭრობაზე. Წითელი შეხვდა და ეძებენ და ხლა ჩვენ რა ვიცით რამდენი გლეხი ჩამოვარდა რამდენი მას მოიტანს. Ბოლო პერიოდში ქუთაისის ცენტრალური ბაზრის ლაბორატორიაში ჩატარებული ბაქტერიოლოგიური შემოწმებისას ჯილეხის ფაქტი არ გამოვლენილა, თუმცა საეჭვო ინფექციური დაავადებების აღმოჩენის შემთხვევაში ხორცი სპეციალურ იზოლიატორში მოთავსდება და მისი გაუნებელყოფა მოხდება. Polo periodi arat bavshebshi enterovirusuli infektsiebi gakhshirda virusi maghali sitsqit da diareit khasiateba shesabamisa da agnishnuli simptomebit pediatrebs khshirad agitkhaven rogots hekimebi agnishnaven virusit khshirad tsqvispiretshi dasvenebis shemdeg abadebian pediatrebi amboben rom gartulebis tavidan asatsileblat specialistan konsultatsia autsilebelia Rioni ძალიან ხშირი არის ენტეროვირუსები. Განსაკუთრებით ეს ის ბავშვებს შეეხება, იმ ბავშვებს, რომელიც სასასვენებლად იმყოფებიან ზღვისპირა კურორტებზე. Ძალიან ხშირია დიარეით გამოწვეული ვირუსული ინფექციები. Ყველა დედას მოუწოდებთ, როგორც კი შეინიშნავთ თქვენი ბავშვის კუჭნაწლავის პრობლემებს, აუცილებლად პირველი დახმარება შეიძლება მიიღოთ ის, მიიღოს სვას დიდი რაოდენობით სითხე და მიიღოს ის საკვები, რომ თერმულად კარგად დამუშავებული და
და გახშირებული დიარეის შემთხვევაში მიმართეთ უბნის ექიმს. დღეს ვიცე-მერმა და ადგილობრივი თვითმართველობის თანამშრომლებმა მოხალისე მიხაილ როდაკი, მისი მეუღლე და მეგობარი პოლონეთში გააცილეს. პოლონელები ტყიბულის რაიონის განვითარების ფონდში მოხალისედ მუშაობდნენ. ისინი სამშობლოში ვოლგა გაზ 21-ით ბრუნდებიან. მიხაილ როდაკის თქმით, პოლონეთში ჩასასვლელად ორი კვირა დასჭირდებათ. ქუთაისში რამდენიმე თვეა საქმიანობს მოხალისე პოლონეთიდან ჩვენი მეგობარი, რომელმაც გადაწყვიტა ქუთაისი პოზნანის მარშრუტით ამ რეტრო ავტომობილით გარისკოს და წავიდეს ჩვენგან. დღეს უკვე დაამთავრა მან მისია საქართველოში და ჩვენ ასე ვთქვათ უჭერთ მხარს ვატან თაკედან იმ სითბოს და სიყვარულს, რაც გვაკავშირებს პოზნანთან და პოზნანის მაცხოვრებლებთან. ტიბულში 10 თვეა მოხალისედ მუშაობ რაიონში. წავაწყდი ჩემი ოცნების მანქანას ვოლგა გაზ 21-ს. შევიძინე და ჩემს ცოლთან და მეგობართან ერთად ვბრუნდები პოლონეთში. მადლობა ქუთაისის მერიას ასეთი თბილი გაცილებისთვის. 63 წლის სტამბულში მცხოვრები თურქი ქართველი ნოდარ ირემაძე გაქრისტიანდა. ის ახლახან სამების საკათედრო ტაძარში მოინათლა. იგი სამშობლოში მესამედ ხოლო ქუთაისში პირველად ჩამოვიდა. თურქეთში მცხოვრები ქართველი ტელეკომპანია რიონს ესტუმრა და ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა ნოდარ ირემაძე. მოხიბლულია ქართული კულტურით, სამზარეულოთი, თუმცა საქართველოში არსებული სოციალური მდგომარეობის გამო გულის ტკივილს გამოთქვამს ნოდარ ირემაძეს. იგივე ნაზიმ იემის სურვილი აქვს საქართველოს მოქალაქეობაც მიიღოს. მაჭახელში დაბადებული ვარ. არტვინის ერთი რაიონია მაჭახელი, იქ დაბადებული ვარ და ამწუწე ცხოვრობ ისტამბულში. ჩემი დიდი ბაბუაი ქრისტიანები იყვნენ და მემრე მეინათლენ თურქეთში მუსლიმანური. მეც აქომ ჩამველი და მეგობრების ერთად ინგლისიაში რას დავდიოდით, გულში ჩამათბა და დევნათლე ქრისტიანობა. ხალხი მომწონანდა, ჩემი სისხლი არიან, ჩემი ხორცი არიან და ქალაქები დემეწონა და მთელი საჭმელი ძალიან კარგი, ჩვენი ქართული საჭმელები ძალიან დემეწონა. რა არ დემეწონა და ამ მთავრობამ გააკეთოს სამსახური სასაქმო ადგილები და სულ ყველაი დაპანტული თავრობაში იქეთაკეთ დაპანტული არიან. თურქეთში არიან, საბერძნეთში არიან, იტალიაში არიან, მერავი ყველა თავრობაში არის ეს ხალხი. რაცუდად ცხოვრობენ. ჩვენ ვხედავთ თურქეთში, ჩვენ ის გვინდა თურქეთის ქართველებ, რომ გული გვეწვის ჩვენი სისხლი, ჩვენი ხორცი, რომ ცუდად იცხოვრებს, მე ცუდად ვარ მაშინ. მე დავიბადე ორ დიდ სახელმწიფოში ერთდროულად, საქართველოსა და რუსეთში. ამ სიტყვებს მხატვარი, პოეტი, მწერალი კონსტანტინე ფურცხვენიძე ხშირად ამბობდა. უმეტესად საქართველოზე წერდა და სამშობლოს ხატავდა. ის იყო რუსეთის მხატვართა კავშირის წევრი, ოქროს ფუნჯის მფლობელი. 2000 წელს ცნობილი მხატვარი ტრაგიკულად დაიღუპა. შვილის ხსოვნას მწერალმა ალექსანდრე ფურცხვენიძემ წიგნი „მისი ბედის მისამართი“ მიუძღვნა. ოქროს ფუნჯის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი კონსტანტინე ალექსანდრე ფურცხვენიძე დღეს დაბრუნდა თავის მშობლიურ სოფელს. კოსტია უყვარდა საქართველო ძალიან, ასე ამბობდა. უყვარდა საქართველო, ქართველი ხალხი, საქართველოს სტუმართმოყვარეობა, სიკეთე, სიბედნიერე საქართველოს უყვარდა და ხშირად ჩამოდიოდა აქ. სოფელ ჯიმასტაროში სახლში, სადაც კონსტანტინე ფურცხვენიძე იზრდებოდა, მისი მემორიალური დაბა გაიხსნა. ხსოვნის საღამოს ქუთაისის ინტელიგენციისა და წყალტუბოს საკრებულოს წარმომადგენლებთან ერთად ადგილობრივი მოსახლეობაც ესწრებოდა. აჩვენეს კონსტანტინე ფურცხვენიძისადმი მიძღვნილი დოკუმენტური ფილმი და გადაიხადეს პარაგრესი. ძალიან მოხარულია, რომ დღეს აი ორგანიზებაში მონაწილეობა მიიღე. ამაყი უნდა ვიყოთ ჩვენ ყველანი ქართველები, რომ ესეთი შვილები გვყავს საერთოდ და ყავდა. ნამდვილად ვამაყობ იმითი, რომ ამ კუთხის შვილი ვარ, სადაც თვითონ არის წარმოშვებით. თვითონ სოფელიც ამაყობს ამით. ხვალდაზე ვკვირდებიან, რომ აქ უკეთესი მემორიალი გაკეთება, სადაც კიდევ უფრო ლამაზად აისახება კონსტანტინეს ცხოვრება და მოღვაწეობა. ვიცით, რომ კონსტანტინე 25 წლის ასაკში დაასრულა ცხოვრება, ოქროს ფუნჯის მფლობელი იყო, სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. ეს გამოცემული აქვს
ლექსების კრებულები, რომელიც ითარგმნა და გამოცემული ალბომი, სადაც მისი მხატვრული ნაწარმოებები შეიქმნა. ჩვენ განსაზღვრული გვაქვს, რომ პატარა სამუზეუმი გაკეთეს, სადაც ჩამოვიტანთ მოსკოვიდან მის ნამუშევრებს და აქ იქნება პატარა მუზეუმი ამ წინალე გარემოში. რუსეთში სკოლის შენობაზე, სადაც კონსტანტინე ფურცხვაინძე სწავლობდა, მისი მემორიალური დაფა გაიხსნა. სკოლაში მხატვრის 500-მდე ტილოა გამოფენილი.